სულ ტყუილად ადანაშაულებენ. ჩემი სიძე ასეთი ადამიანი არ არის. მასწავლებლები არიან. ხელფასი არ ყოფნით. ჩემმა სიძემ ფული ასესხა. ამაში ცუდი რა არის? ასეთი ხასიათი აქვს. თავადაც იცი, არ აინტერესებს ხალხი რას იტყვის. საუკეთესო მეოჯახე და ღირსეული ადამიანია. შენც ხომ იცი ჩვენ გამო, რამდენი გააკეთა? მე არ მეცოდინება? ვცდილობდა იმ გნომს გაყოლოდი ცოლად. იქნებ ნანობ რომ უარი უთხარი. სტამბოლში უზრუნველად მშვიდად იცხოვრებდი. ფუფუნებაში იქნებოდი. Asıl sen sıkıldın ilk. მგონი შენ ნანობ ყველაფერს. ალბათ მიზეზს ეძებ, რომ თავიდან მომიშორო. Öyle bir şey olsaydı öyle. ასე რომ იყოს მოვკვდებოდი. იმ ტიპს ცოლად რომ გაყოლოდი, ვერ gadαμირჩებოდა. Küçük პატარა საფლავიც ექნებოდა. Dar. სათამაშო. Saçmalama. სისულელეს ნუ ამბობ. Ben sensiz nefes alabilirim. საინტერესოა, უშენო ცხოვრებას შევძლებ? Beni sakın bırak. არასდროს მიმატოვო, კარგი? Canım biz evlendik farkında. ძვირფასო, თუ შეამჩნიე, დავქორწინდით. მაგაზე არ გეუბნები, საერთოდ ვამბობ. რაც არ უნდა მოხდეს. არ მიმატოვო. Bırakmam. არ მიგატოვებ. ვერ მიგატოვებ. Yani არავის მივცემ იმის უფლებას, რომ ჩვენ შორის ჩადგეს. Tamam mı? Söz ver bana. დამპირდი. Yani ailelerimiz ჩვენი ოჯახები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, sonuçta biz მაგრამ მთავარი ჩვენ ვართ, ასიე. ჩვენ ორი. Üçümüz. სამი. İki buçuk. ოთხ ნახევარი. Buçuk bile değil. ნახევარიც კი არ არის. Aa, yarın. მხოლოდ 3 საათზე ექიმთან ვართ ჩაწერილი. Yani იქნებ ამ არეულობაში დაგავიწყდა. Biliyorum, biliyorum. ვიცი, ვიცი. არ დამიწყებია. Sonunda tanışacağız. თუ შეიძლება დამავიწყდეს. როგორც იქნა ერთმანეთს გავიცნობთ. სქესის გაგება შეგვიძლია? არ ვიცი. Daha erken. ადრე არ არის? Bilmiyorum ki. არ ვიცი. მამა პირველად ხვდები. საინტერესოა არა? Bebek yapmayı ბავშვის გაკეთება იცი. Başka bir şey yok. შემდეგ უკვე არაფერი. Kitap falan alalım. ინფორმაცია არ გაქვს. წიგნი ვიყიდოთ და რამე გავიგოთ. Böyle არ მინდა ბავშვთან შევრცხვე. sonra.